პიკანტოს ისტორიას გავაგრძელებ. კი ბატონო. დუბაიში ვიყავით, იქ ერთ ჩვენი მეგობარი ცხოვრობს. იქ და დაგვაპატიჟა ერთ-ერთ ბურგერ ბარში ვიყავით და იქიდან რომ გამოდიოდით, იმ თავისი არაბი ძმაკაცი იყო კიდე მეგობრებს ჩვენს ბიჭთან, ძალიან კარგი ბიჭი რაღაც და ეს ჩვენ პიკანტოთი მივედით რა და ეს ბიჭი მოვიდა. კატობა გარიღა და აღარ. ხო. ეს ბიჭი მოვიდა. ეს კლასის მაიბახი ყავდა რა. ხო და ამჯერ რაღაც ჭამეთ ამ ბურგერ ბარში. აა წავიდეთო ახლა ჩემთანო ერთ-ერთ სასტუმროში ვარ რა და ახლა კიდე იცით ძირითადად როგორ სასტუმროები რაღაც და ახლა თან მაიბახით იყო მოსული ეს სასტუმროში არ იქნებოდა. წამოდითო ჩემთანო ბოულინგი ვითამაშოთ რაღაც გავერთოთო რა კარგი ბარი აქვს რაღაც და კაიო წავიდეთო და ეს ახლა ხوار ჩამიშდებოდა ამ პიკანტოში წავიდა გაიქცა ჩახტავა რაღაც იყავი ამას რომ მაიბახში შედას ნერვიში და ნერვს ვთქი და ნორმალურად ხარ მაიბახში ჩაჯდა და ამ ბიჭმა მითხრა უკან მომყევი არ მომშორდეო რა და ერთად მივალთო იქ სასტუმროსთან არ ვიცოდი რომ სასტუმროში იყო რაღაც და ამ ბიჭს მიყვები ასე უკან რა და ეს კლას მიყვები მაიბახით რა ისა მაიბახში მითხრა პიკანტოთი რაღაც და პიკანტოთი მივედი ამ სასტუმროს, ანუ ყველა იქ კარგ სასტუმროს ფოიესთან მიაყენებ და დაცვა მომდა, ხო, დაცვა წაის წაიყვანს მანქანას და მე ისე მოგიყვანს რა თქმა უნდა. ხო, ეს ბიჭი რომ მივიდა სასტუმროს ფოიესთან და შევიდე, ცოტა მანქანები, ბევრი მანქანები იდგა იქ და უყურებ ახლა. ეს მაიბახით შედის, ლამბორჯინი იდგა იქ, ფერარი დგას, როლს-როისი დგას, ის და მე მივედი კია პიკანტოთი. იძახი შევიდე, არ შევიდე, ხო, როარ შევიდე, სად წავიდე, არც ვიცი ახლა აქ სად უნდა წავიდე, ასა? აუ, აუ. შეგძლება. ეს ბიჭი რომ შევიდა, ეს რომ გადაკვეთა შლაგბაუმის ის, ვიცახი ახლა არ დაკეტონ ეს შლაგბაუმი, მივადგი გას. მივყევი, მივყევი ამ ბიჭს. ეს დაწვა კი მიყურებს, ეს საიდან მოვიდა? ერთი დღე ნომერი იღებს ამ პიკანტოს ფასი. რა უნდა აქვს და უკვე სხვა გზა რა არ ქონდა მივედი კარები გამიღეს მე გასაღები გასაღები შევიფერე მეც რა მიხედე რო ძიც მაგერ მივედი ეს წაიყვანა არ არის პრობლემა ძალიან კარგად ხალისობდა და ვიცინოდა აბარა იქნებოდა